ახალი ბაიას ად არის. აბა შევიდეთ თქვენთან პატარა ბაიას ნახო. ი დედა რა ლამაზი. დირექტორად გვყავს. როგორი პედაგოგები? თამთო, აი საწოლე დადეთ მე. აი საწოლე. ორნი გარეთ არის ბავშვები ნახეთ. დიდები გეხმარებიან ახლა პატარების მომავალში. ამბობს. ცოცოთა რაღაცებს ყიდულობ. აი მე რა გოგოები და რა ბიჭები ხართ. ცუღულობთ. ხები მყოფებით ქალბატონი ირმას ოჯახში, ეს არის შუაფხო სკოლის დირექტორი, რომელსაც რამდენიმე დღის წინ შეეძინა მეათე შვილი. ეს არის ქართველი გმირი ქალის ოჯახი, რომელიც მე ვფიქრობ, ჩემთვის პირადად არის აბსოლუტურად გულწრფელად ვამბობ მაგალითი და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი ადამიანისთვის და არამხოლოდ ქართველებისთვის ეს ადამიანი გახდება გმირი. ეს არის ადამიანი, რომელიც სამშობლოს ათ შვილს უზრდის, არის სკოლის დირექტორი, არის პედაგოგი და მის ოჯახში, თავისი ოჯახის გარდა ასევე ცხოვრობენ პროგრამით, ერთ-ერთი პროგრამით აქ მყოფი მასწავლებლები, დაახლოებით 4 მასწავლებელი. ეს არის ის ადგილი, სადაც შეგვიძლია ვილაპარაკოთ განათლებაზე, ცოდნაზე, ჯანმრთელობაზე, სიხარულზე და მე ვფიქრობ, რომ არის ალბათ ამ ადგილის ოაზისი. მინდა მიულოცო დედის დღე. გმირი დედა და ყველასთვის ყოფილიყოს ის მაგალითი. ღმერთმა ბედნიერი დედა ამყოფოს იმ ბედნიერი შვილებისა, რომელიც ჩვენ აქ ვიხილეთ. წარმატება მინდა მათ უსურვო და დაეყოფილიყოს კიდევ ერთხელ ქართველი ქალი მაგალითი იმ ასე ვთქვათ თანამედროვე ქალისა, რომელიც ახერხებს რომ ქონდეს დიდი ოჯახი, მართლაც დიდი ოჯახი, ყავდეს 10 შვილი და ამავდროულად ქონდეს კარიერა. იგი არის სკოლის დირექტორი წლების განმავლობაში და მინდა გითხრათ, რომ საუკეთესო დარტმევს ამ სამუშაოს თავსაც. ეს მხარე საქართველოსი სამწუხაროდ უარყოფითი დემოგრაფიული ბალანსი გვაქვს და იცლება თანდათან. აი ეს ფაქტი, ოჯახში 10 ბავშვი რომ იზრდება და კიდევ ახალი მეათე ბავშვი დაიბადა, არის ძალიან სასიამოვნო ფაქტი და რაღაც გარკვეული ტენდენციის მანიშნებელი. იმედია, ეს მხარე, ულამაზესი მხარე ჩვენი ქვეყნის არ დაცარიელდება. ესეთი ოჯახები კიდევ უფრო გამრავლდება, რაც მე ვფიქრობ ჩვენი ქვეყნისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს ულამაზესი მხარე არ უნდა დაიცალოს, არ უნდა დაცარიელდეს. დღეს მიულოცეთ ამ ოჯახს, როგორც ახალი მატება, ესე დედის დღე. საოცრად გახარებულია თელისოფელი და ყველანი, ვინც აქა ვართ, ყველა გახარებულია იმ ფაქტით, რაც ჩვენ აქ ვნახეთ.